ლებორისტული პარტიის მიერ 12 წლის უკან დაწყებული ოლიგარქიული რეჟიმის დასანქცირების ისტორიული პროცესი ტრიუმფალური ნაბიჯებით აგრძელებს წინსვლას, რისი ჭეშმარიტი დასტურიც გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში გამართული მორიგი ისტორიული სხდომა გახლდათ და ყველაფერს ამ პროცესს ქართველი ხალხი დააგვირგვინებს განაჩენით, გმირობის ეტრატით 26 ოქტომბერს, როდესაც ივანიშვილისა და მისი პარტიის ნასახი ქართულ პოლიტიკურ არენაზე აღარ დარჩება და საქართველო ამაყად გასცევს წინ მზისკენ ნათელი მომავლისაკენ. დღეს სერიოზული ამოცანები დგას ჩვენს წინაშე. ლებორისტული პარტია იწყებს მუშაობას ოლიგარქ ივანიშვილის მიმართ საერთაშორისო ტრიბუნალის მომზადებაზე და ასევე ყველა დემოკრატიულ ქვეყანას ჩვენ ვთხოვთ უნივერსალური იურისდიქციის ნორმათა მიხედვით გასცენ დაპატიმრების სანქციები პირადად ოლიგარქსა და მის უახლოეს გარემოცვაზე. მე მივმართავ მართველი ქოც პარტიის ლიდერშიპსა და რიგით წევრებს, დეპუტატებს. უარი თქვით საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე. ქვეყანა რო არ გიყვართ გასაგებია, მაგრამ იმედია საკუთარი თავი მაინც გიყვართ და საკუთარ თავსა და თხავს ამით შეიძლება კიდევ გადაარჩენს და კიდევ რაღაცა პერსპექტივა შექმნით. როდესაც ჩვენ 2012 წელს პირველად ვაშინგტონში ამერიკელ მეგობრებს ვთხოვეთ, ავუხსენით, განუმარტეთ, რომ აი ამ მანიაკ დიქტატორს, რომელსაც დღეს თვითონ ვაშინგტონში უწოდებენ უხეირო დიქტატორს, ვერ მოიცილებდით სანქციების გარეშე. მე ორეგზა იყო სამოქალაქო დაპირისპირება, სამოქალაქო ომი, სისხლი და უბედურება და ივანიშვილი მზად იყო მოსკოვთან ერთად. ეს მოემზადებინა, ეს შეესრულებია და ამისი მაგალითია თვალდათხრილი ახალგაზრდებიდან დაწყებული, პოლიტპატიმრებით გაგრძელებული და თუნდაც ახლა თავყვა დალეწილი სამოქალაქო აქტივისტები თუ პოლიტიკური ლიდერები. ასე იწყება სამოქალაქო ომები ყველგან 90-იან წლებში, ჩვენთანაც ასე დაიწყო, რადგვინა შორს წასულა. ამიტომ ერთადერთი მშვიდობიანი გზა საარჩევნო დემოკრატიული ფორმატი გახლდათ სანქცირება საერთაშორისო, რაზედაც ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება გვერდში დაუდგა ქართველ ხალხს, ორივე პარტია დემოკრატიული და რესპუბლიკელები დღეს ერთიანდებიან სწორედ ამ პლატფორმაზე. საქართველოს მომავალი დემოკრატია, ცივილიზებულ სამყაროსთან ჩვენი განუყოფლობა და რა თქმა უნდა, ყველაფერი ამის ხორცმეც წარმოადგენს ოლიგარქი თავისი ავამტყოფური მახინჯი პოლიტიკური სისტემით, რომელსაც ძალიან მალე დაემშვიდობება პირველ რიგში ქართველი ხალხი და მეორე მსოფლიოს დემოკრატიული საზოგადოება. დიდი მადლობა.